მოგესალმებით, ტია ჯიზე. Აღმოჩენ მისი სექსუალური მიმოწერა ჩემი დის საუკეთესო დაკლთანვისთანაც მეც მეგობრობდი ნიმცა მაყაშვილი მის პარტნიორზე. Სახიობმა ნიმცა მაყაშვილმა ერთად გადაცემაში ღალატის შესახებ ისაუბრა და მაყურებელ საკუთარი მძიმე გამოცდილება გაუზიარა. ნიმცა ამბობს, რომ მისთვის არაერთხელ უღალატიათ, ძალიან ხშირად უღალატიათ ჩემთვის და უტკენიათ. ეს ისტორია არასდროს არ მომიყოლია, ვიყავი თანაცხოვრებაში 4 წლის განმავლობაში ერთად, ერთ ჭერქვეშ ვცხოვრობდით. Მოხდა ისე, რომ დავშორდით, გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ შევრიგებულიყავით, დავსხედით, დავილაპარაკით, რომ ამ შერიგების შემდეგ უფრო სერიოზულად უნდა გვეფიქრა. Ამ შერიგებიდან დაახლოებით 10 დღეში დავწეკი საავადმყოფოში. Საკმაოდ რთული ოპერაცია გავიკეთე და არ მოვიდა სანახავად არც ერთ დღეს. Მივხვდი, რომ ისე არისო ყველაფერი, როგორც უნდა ყოფილიყო. Ნარკოზის მერე გამოვედი აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავი და ზუსტად ვიცოდი რაც ხდებოდა. Იმიტომ რომ ინტუიცია მქონდა უმაღლეს დონეზე. Ამასაც ვიტყვი, რომ ძალიან ცუდი რაღაც გავაკეთე, გავტეხე ინსტაგრამზე მისი ანგარიში და აღმოაჩინე მისი სექსუალური მიმოწერა. Ჩემი დის საუკეთესო დაქალთან, ჩემი დის დაქალი იყო და მეც მეგობრობდი მასთან. Აღმოაჩინე ეს ყველაფერი და იმ დონეზე ცუდად გავხდი, რომ ნაკერი გამეხსნა და თავიდან საოპერაციო გავხდი. Საბოლოო ჯამში ალბათ ღმერთმა გადამარჩინა და ამ ადამიანთან მე არ უნდა ყოფილიყავი. Ამბობს ნინოცა მაყაშვილი. ნინოცა მაყაშვილის ყოფილი მეუღლე მსახიობი ბესო ზანგურია წყვილი ერთმანეთს იდიხნის წინ დაშორდა დაშორებენ 10 წლის შემდეგ ნინოცამ ერთად გადაცემაში სკანდალური განცხადება გააკეთა, რომ მეუღლე მასზე ძალადობდა. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.